ერიამ საწოვი შესაძენად 366000 ლარზე მეტი დახარჯა. თუმცა 91187 ლარის ღირებულების საწოვი სხვა ავტომობილებზეც გაიცა, რომელიც მერიის საკუთრებაში არ ირიცხება. ფლანგვის დეტექტორმა მოიკვლია, რომ მაგალითად 2016 წელს, როცა სენაკის მერიას 4 ავტომანქანა ემსახურებოდა, საწოვი საჯარო მოსამსახურეების მფლობელობაში არსებულ 59 ავტომანქანაზეც გაიცემოდა. საბოლოო ჯამში კი 3 წელიწადში სენაკის მერიამ საწოვის 66% გასცა მანქანებზე, რომლებსაც მერია არ ფლობდა. საინტერესოა ის, რომ ყველა მუნიციპალიტეტში მოქმედებს ეგრეთ წოდებული აგაის სისტემა, რომლის მთავარი დანიშნულება არის, რომ საწოვზე შეამცირდეს არამიზნობრივად გაფლანგვა თანხები, თუმცა აი სისტემა არ მოქმედებდა სანაკის მუნიციპალიტეტში. ამ წლების განმავლობაში მერიის საკუთრებაში იყო 3-დან 4 ავტომობილამდე, თუმცა რეალურად მაგალითად 2016-17 წლებში მერია საწოვს ასხამდა არა მხოლოდ 3-ან 4 ავტომობილში, არამედ 47-დან 59 ავტომობილში. რეალურად თანხები ხარჯება არამიზნობრივად და თუ გავითვალისწინებთ და შევადარებთ იმასაც, რომ სხვა პროგრამებში, მაგალითად განათლების ხელშეწყობის პროგრამებში სამჯერ ნაკლები აქვს დახარჯული, ვიდრე საწოვში დახარჯა. მთავარი ცხრა ჟამი დასრულებულია.